პარალელურად აჭარის რეგიონი შრომის ბაზრის ერთიან სისტემაში ჩაერთო. მემორანდუმი ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოსა და აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს დასაქმების სააგენტოს შორის გაფორმდა. მემორანდუმის მიზანია გადაიჭრას დასაქმების პრობლემა, ასევე მოსახლეობის შრომითი ინტეგრაცია საქართველოს მასშტაბით. სამუშაო შეხვედრები, თუმცა უჩინ აღნიშნულ ადამიანებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ მართლა პროფესიონალური. ხელი მოეწერა ამ ურთიერთგაგების და ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს, რაც ითვალისწინებს ამ უწყებებს შორის, სამინისტროებს შორის და დასაქმების სააგენტოებს შორის ურთიერთთანამშრომლობას, შრომის აქტიური ბაზრის პოლიტიკის შემუშავების მისი ეფექტიანად დანერგვის და წარმატებით განხორციელების მიზნით, რაც გულისხმობს მოსახლეობის შრომით ინტეგრაციას მთელი ქვეყნის მასშტაბით. მთავარი მიზანი სწორედ ეს გახლავთ, ჩემს ეს უმუშევრობა. დასაქმების სააგენტოს კონკრეტულად ექნება შესაძლებლობა შრომის საერთაშორისო სისტემასთან სხდომის, ასევე გვექნება ორთნეთთან კავშირი, ინფორმაციული და სამუშაო გამოცდილების გაზიარება იქნება ჩვენს ორგანიზაციებს შორის.